ამ დრომდე საავადმყოფოში რჩება ქლორით მოწამლული 25 ადამიანი. ისევ მძიმეა 18 წლის ლაშა ნარიმანიძის ჯანმრთელობის მდგომარეობა, რომელსაც ენცეფალოგრამა გაუკეთდა და ტვინის ქერქის აქტივობა გამოვლინდა. დაზარალებული ახლაც ინგოროყვას სახელობის კლინიკის რეანიმაციაში იმყოფება. მერიის სოციალური მომსახურების სამსახურის უფროსი განმარტავს, რომ მათ ვინც სახლში უკვე გაწერეს, ჩივილების შემთხვევაში შეუძლიათ ისევ მიმართონ საავადმყოფოებს. შეგახსენებთ, რომ 3 ივლისს ღამით ლილოს დასახლებაში ერთ-ერთი კერძო საწარმო სავზე მწყობრიდან გამოვიდა და ქლორმაგაჟონა. შედეგად 73 ადამიანი მოიწამლა. ამ დროისთვის ავზი დაუსახლებელ ტერიტორიაზეა გადატანილი. გუშინ მორგების პერიოდში ჩვენს კლინიკას მომართა პაციენტთა მეორე ნაკადმა. ძირითადად იყვნენ ისინი სამშობლო სამსახურის თანამშრომლები და ის პაციენტები, რომლებიც ცხოვრობენ ან მუშაობენ აღნიშნულ ტერიტორიაზე. პაციენტები იყვნენ საშუალო და მსუბუქი სიმძიმის. 18-მა მათგანმა გაიარა მკურნალობა ემერჯენსის განყოფილებაში, 13 მათგანი კი ამბულატორულ კვლევაზე გადიოდა. ამჟამად სტაციონარში რჩება მხოლოდ ერთი პაციენტი რეანიმაციულ განყოფილებაში 18 წლის ახალგაზრდა კრიტიკული მდგომარეობით.